თავრე სამართალმცოდნეობა საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში. ალბათ ფეხბურთელი. ის რომ ჩემ თავზე არ ფიქრობ მარტო. უფრო მეტი სხვაზე ფიქრობ. კუმირი ესე არ მყავს არავინ, მაგრამ სპორტი სხვადასხვა სპორტი სხვადასხვა მოთამაშეები შეიძლება ასე ვთქვა. ალბათ ალბათ რო ყოფილიყავი მწყალბურთელი ნიჭი რომელიც მინდა მქონდეს ალბათ როგორც მინდა მქონდეს კარგი დასვენება პირველ რიგში მე ანუ განჭირდა ჩემი ჰობია ეგ არის როცა თავისუფალი დრო ვიღაცის უბედურებაზე ჩემ ბედნიერებას არ ავაგებ ნანო არაფერს. სიყვარული ჩემთვის ბევრი რამეა, იმიტომ რომ ბავშვებიდან მიყვარს ერთი გოგო, რომელიც ცოლად მოიყვანა და ერთად ცხოვრობ დღემდე. სპორტულ კარიერაში ალბათ წინა წელს ევროპის ჩემპიონატზე რო გავედით. ნუ სიმართლე ალბათ ხალხისთვის. ის რომ შევიძინე ისეთი მეგობრები, რომლებიც მთელი ცხოვრება გამოყოფენ. აი პირველ რიგში ეს. დიდი სულელი არ გამიკეთებია, პატარ-პატარა და მეორე გამიკეთებია. რაც მოყვა, ალბათ შრომის მოყვარეობა. განიცდი ყველაფერს, პატარა რაღაცა უსიამოვნებასაც ან რაღაც ცუდი რაც ხდება, ყველაფერს ძალიან ძიმედ განიცდი. ამჯერა პოლიტიკოსებს. აუც ძალიან ალბათ ყველაზე პირველ რიგში მინდა რომ გავიცნო ყველაზე ცნობილი სპორტსმენები მსოფლიოში. ზინედინ ზიდან. საყვარლისაც მე ხინგალი. სინაგანა ჯერა თუ ის როგორ ზოგადად არ ვიცი, მაგრამ ჯერა რომ საქართველოსში სპორტი როდესმე იქნება პირველ პლანზე ალბათ. ბოსვით რა როდესაც გავედი ევროპის ჩემპიონატზე და სიხარულის ცნობები მომდიოდა. რუსეთში მოსკოვში ვთამაშობდი ცსკაში და მაგის მერე დავბრუნდი თბილისში, პერიოდი იყო, როდესაც ძალიან ასე ვთქვათ, დაუკავებლები ვიყავი, უსახმურად ვიყავი. მძიმე იყო ეს. ჩემ მეუღლესთან შეხვედრა იყო პირველი. ოჯახი არის, რაც უკვე ცოლი მოვიყვანე და ბავშვი შვილი მყავს, ყველაფერი ოჯახი არის. ოჯახზე არის აგებული ჩემი ცხოვრება. პირველი და ერთადერთი. გონია და მაქვს. ალბათ ჩემი უახლოესი ადამიანები რო გარდაიცვალნენ ეს ბიძა ბებია. ზოგადად ქართველების სუსტი წერტილი არის ის, რომ ორ პირ ადამიანები არიან. ვარ საერთოდ და ეს ასირცხვილია ბოლოსთვის. ალბათ ლაკის წვეტიან ფეხსაცმელებს. კომპლექსი? არაფრის ეს. რავი, ცვალებადია ჩემთვის. ლივ ტაილერ. ალბათ მაიკლ ჯორდანი. მობილური საფულე და საათი რო თქვათ, ნუ ეხლა დავიწყოთ ბოლო პერიოდში საათის მოხმარება. მობილური და საფულე სულ. ჩემი დილა საერთოდ არის ბავშვ ადრე მაგვიძებს. ადრე ვდგები და უკვე 10 ნახევარზე უკვე გავდივარ ვარჯიშს. ალბათ ჩემ მეგობრებთან ერთად გავიპარე ჩემ შეყვარებული სანახავად ქვიშხეთში და სახში მოვიტყვე რომ ვითომ მიდიოდი მეგობრის ქორწილში და ჩაცმული ვიყავი გამომპრანჭული ასე თქვა და ჩავედი ჩამოვედი რომ ვერავინ ვერ გაიგო წალბურთ საქართველოს ნაკრებზე რომ
ანუ 5-6 სუპერვარსკვლავი კოლია თურმე სოფლიო დონის ნაკრებში. რომელიც არ არის მართალი. თავი? არა. მეშინია მიწიზურს. ვარ 7, მაგრამ შემიძლია ძალიან ადვილად გავბრაზდე რაღაცას. შემიძლია ამბობენ, რომ არის ძალიან კარგი ბიჭი. ყველა ალბათ იტყოდა, რომ ვერ ვიტანო მატყუებენ რაღაც ეს ჩეულებრივი ამბავია, ძანფერი ადამიანი იტყოდა, მაგრამ მე უფრო ვერ ვიტან ამბოთ შენთან რომ სხვანაირად ლაპარაკობს ადამიანი, ორ პირ ადამიანს, რომელიც შენთან სხვანაირად ლაპარაკობს, სხვასთან შენზე სხვანაირად. ესე არ მყავს კონკრეტულად, სხვადასხვა პიესა, მე ფილმები მიყვარს სხვადასხვა ჟანრის, ასე ვთქვათ, ერთ რეჟისორზე ნამდვილად თავობა. ბავშვობიდან ვიყავ და ყველაზე ძალიან პოლიციის აკადემია. არ გავყიდი არა ადამიანს. ალბათ იქნებოდი, ალბათ ბერს ვისწავლი. კარატეს. ნუ არ ვიცი. ალბათ კი. ადამიანში ყველაზე მოფასე პირდაპირ. პირდაპირ უკეთება ყველაფერს რასაც ფიქრობ. ბევრი რამ რაც გავაკეთე, რაც ცხოვრებას მიზნად ქონდა ხოლმე. მე ცოლი მოვიყვანე შვილი რომ გამიშთა და რაღაცასაც მივახცე ჩემ კარიერაში. რასაც ვიგმოვდი ბავშვობაში.